გამარჯობათ, მე ვარ ჯელესონინის ადმინისტრატორი. ამ ვიდეოში გასწავლით როგორ უნდა შეუცვალოთ მანქანას ნომერი Photoshop-ით. გავხსნათ ეხლა Photoshop-ი, თქვენ ჩააგდეთ რა მანქანაც გინდათ, ოღონდ უნდა იყოს წინა ფონი. პირდაპირ უნდა იდგეს მანქანა. ეხლა გასწავლით როგორ უნდა მოვაცილოთ აი ეს ნომერი და რაც გინდა ის რო დავაწეროთ. დავაჭიროთ აი ამას და შემდეგ ავიღოთ ნომრის ფერი, აი უკანა ფერი ამის. შემდეგ მივცეთ OK და ზემოთაც ის იგივე. შემდეგ მოვიტანოთ ეს მანქანის სურათი ახლოს, ეს ხდება კონტროლით და პლუსით. და შემდეგ მოვნიშნოთ აი ეს ბრძანება. და მოვნიშნოთ მთლიანად ნომერი. აი ასე. ეხლა დავაწეროთ რაც დააწერეთ თქვენ რაც გინდათ, ამ შემთხვევაში მე დავაწერ ჯელესონინს. მივცეთ ამას რაიმე შავი სტილი. აი ასე. ეხლა შევამოწმოთ. აი როგორც ხედავთ, ლამაზად ჩვეულებრივად გამოვიდა ჩვეულებრივად ჯელესონინ, რაც დავაწერეთ. ამით ეს ვიდეო კურსი დამთავრებულია. თუ რამე ვერ გაიგეთ, შემომწერეთ სა იცი და დატოვეთ თხოვნები.